ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ და დევნილთა საქმეების დეპარტამენტმა დევნილ ბავშვებს კიდევ ერთი საჩუქარი გაუკეთეს. სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან 30 ბავშვი კინოთეატრ ამირანში კინოჩვენებაზე მიიწვიეს. ძალიან კარგი ფილმი იყო, ეფექტები მომეწონა ძალიან შინაარსობრივად, ნუ მაინც და მაინც არ იყო, მაგრამ ძალიან კარგი ფილმი შედგა საბოლოოდ. ფილმს უყურეთ სახლს, ძალიან მოგეწონა ყველას და ძალიან გავერთით. ეს ფილმი არის უცხო პლანეტებზე და სიყვარულზე, სიკეთეზე. და რა თქმა უნდა, როგორც ყველა ფილმში, კეთილები იმარჯვებენ. ძალიან მოგვეწონა, კმაყოფილები დავრჩით ყველა. აფხაზეთის მთავრობამ დაუპატიჟეთ 30 დევნილი ბავშვი, რომლებიც შეირჩნენ სოციალურად დაუცველი კატეგორიის მიხედვით. ბავშვები ძალიან აღფრთოვანებულები დარჩნენ და კმაყოფილები. შესაბამისად, ასევე დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ კინოთეატრ ამირანს მხარდაჭერისთვის და მსგავსი აქციები გაგრძელდება.